design, de ce am de după miure cursitan, după ce ați levat specializații smihedritani, talent interesi smihedritani. Artist mai ții și tu, lucruri gata, tu stau în pena, lucruri gata, tu stau în portfoliu, lucruri gata, au capșit de smizons. Deci, mie mi-e de rezultat, cum te rog să tu ai trebuit de rost, și am am cu ce încă, nu sunt studente, mai să nu sunt atenți. Tauisi, tauisi prezentația, mi-e mai bine, scoam ca vite, tu știi, ce ne zvoli sunt de izcalo, anura, ce nu, vei ți-o de zare în cargă, te mai mulți gagete, vați, e zgagete, vă cam pe zgagete, vă fac o dobă practică și mă. Anu, hovele se vestre în bolos, mă tu nu gagete, un gamă pe nevoie. Dar sirțe ales, ce îmi gofine vase, o să am un penos sirțe, e ai am asimptote, e tine vesit tetri quadrati, ne vom milița uțile pe leu, tot ara mea drăguță, am zis gamă pe nevoie, da. Și în gestul meu, otri țlis șemne, în otri țlis granuloba și covăl semestris bolus, a câteva, mama te-ai gândit, ți-ai în care cam o stile, ba, cam o penis la câteva. Tau istoria sunt prezentații. Es ce merge, o dată te poze nu știu, oameni la mea, este la როდესაც ვარჩევდით, ანუ რომ რა სივრცეში უნდა ყოფილიყო ხელოვნების სკოლა, ვიზუალური ხელოვნების დიზაინის სკოლა, მნიშვნელოვანია ჩრდილოეთის განათება ყოფილიყო. ამიტომ აი ეს ჩრდილოეთის განათება მოგეხსენება აკადემიაში ყოველთვის იყო ხოლმე, რომ განათება პირველ სართულზე არის სახვითის ფაკულტეტი და არ აქვს საკმარის განათება, ამ განათებას ძალიან დიდი მნიშვნელობა ისე მქონდა უკვე ჩაბეჭდილი თავში, რომ აუცილებლად მინდოდა, რომ კარგი განათება ყოფილიყო ამ სახელოსნოებში და ის გაჩვენებს როგორ მშვენიერ განათება არის. Welcome. Anu bune brio, tu cât magali te esti urcevi, cam o cane cane bulșeli bai knes, cam o sapenat, ho. Mere specialul ai kit salge, o tehi knes bast elaje bistu sa des tau ent namu șerab șei na ho. Înro sa xelos nu șerab des zagat des gang etebe narda grodes es namu șerab. Anu es plian te es bloc iari vizual cam este designi scolis es ezut saris ecut ni scolas dar omelz atcuma momo sam ganzomile biani xelos ne bistan, ho. Instalații studente cam o cane ben. Cât patara, sahelosnobe. Cola sahelosnoși aris, scalis, ich neba un candidaisa. Nu e cire sahelosnobe, mai ales acum au nateli. Aia se ce se tivia. Da. Da, mă gândesc, sirce are, era. Anu, și samușau, s-ar zahan cargis. განათებაც და ისეთი სივრცე არის, რომ ოცი სტუდენტობა მოგინდება. ერთი კიდევ ერთი ესეთი დიდი და ძალიან ნათელი სახელოსნო. ეს რატომ უნდა ჩამოყიტო აქ? ისეთი ხედი ალბათ. ხედს ყოველთვის უფრო მეტად გახედავ, არა? სამაგარი ადგილია. და თავისთავად იცი რა არის კიდე ძალიან ძალიან მაგარი, რომ რო უნივერსიტეტია, რა სხვა ფაკულტეტები რო არის, გესმის რაღაცა ის სხვანაირი რეალობის გრძნობა, ან თუნდაც იგივე შენი მაყურებელი უკვე სტუდენტი რო ხარ და სხვა ფაკულტეტის წარმომადგენლებიც რო შეიძლება იყონ, ანუ სხვა ისაა, გესმის უკვე სხვა პერსპექტივით უყურებენ ნამუშევარს, შეხედავენ ჩემი აზრით ეს სტუდენტები და გარდა იმისა, რომ კიდე ბევრი ის კოლაბორაცია შეიძლება გაკეთდეს, ხო, თქვათ იგივე მაქსის სტუდენტებთან, ანუ რაღაცასთან, გესმის აი ეს ურთიერთგაცვლის მომენტი იდეებიდან დაწყებული, ყველა პროექტებით დამთავრებული, გაცილებით უფრო ისეთი ადგილია, რომ არის ყველაფერი მას გაკეთდეს. Ну, ეხლა ძირითადად დაკავებული ვარ მოდელირებით, ანუ ვაკეთებ კოსტუმებს და შემდეგ ვწდილობ, რომ შევქნა ის, მაგრამ ანუ მომავალში რაღაცა ჩემი თავი წარმომიდგენია როგორც ინტერიერის დიზაინერი. Სანამ გავიგებდი რომ აქ ეს სკოლა გაიხსნა, ნუ მანამდე ვაპირებდი ჩაბარებას აკადემიაში, მაგრამ ძალიან მომეწონა თავისუფალი უნივერსიტეტის ეს სკოლა და გადავწყვიტე აქ ჩაბარება. იმიტომ რომ ყველანაირად ხელშეწყობა გვაქვს, ყველაფრით აბსოლუტურად გვეხმარებიან, რაღაცებში არ გზღუდავენ და გვაქვს სრული თავისუფლება. და ძალიან მომწონს, იმიტომ რომ მომავალში აი ყველაფერი მოდის უფრო გათანამედროვებული ვარიანტებით, ანუ ყველაფერში ჩვენი ინდივიდუალური იმის ხედვით არიან დაინტერესებულები და ანუ არ გზღუდავენ და არ ბოჭავენ და ჩარჩოებში არ